თუ ვარ მკაფიო გასაგები, მტოლობის ნიშანია მისაღები ხვდები. თუ ჩემი მეტყველება არის გასაგები, პირდაპირ დამაჯერებლობასთან აი ტოლობის ნიშანი. ეს ესე მუშაობს. ტრამპი იყენებს მაგ ტექნიკას, მე რაც მინახავს, რომ გაუკეთებიათ ანალიზი, აკეთებს მაგას, რომ მაქსიმალურად გასაგებიო, ძალიან მარტივ წინადადებებით ლაპარაკობს. აი მაქსიმუმ 3-4 სიტყვისგან შემდგარი წინადადებებით ლაპარაკობს, როცა ხალხს მიმართავს და ძალიან მარტივი სიტყვებით, არასდროს არ ხმავს რთულ სიტყვას და აი ეს ზუსტად რომ აი გასაგები იყოს მაქსიმალურად რა, ეგ არის მისი აუცილებლად. აუცილებლად. აი სწორედ თქვით, აი გახსოვთ რომ გითხარით, რომ აი ვთქვათ ჭკვიან ადამიანებს ემართებათ ხოლმე, რომ ერთი აზრი, მერე მეორე აზრი და ის ირევა. აი ზუსტად ეს აი ეს ამის ახსნა მინდოდა, რომ კი და ბევრ ჭკვიან ადამიანს მოუგო დებატები მაგის გამო. ერთი აზრი და განამტკიცო ის ყველაფრით, არავერბალურადაც, სიტყვითაც, მკაფიოობით, გასაგებობით, ვიდრე აურიო ყველაფერი და დავრჩე გაუგებროში. კი, მე შემექნება შთაბეჭდილება, რომ რამდენი რამე იცის, ვთქვათ, ახსენა კანტი, მერე გადავიდა ჰეგელზე, მერე გადავიდა ოერბახზე, მაგრამ აზრი მე არ მოვა ჩემამდე ის მესიჯი, რომელიც თქვენ გინდოდათ და ის მიზანი არ იქნება თქვენი მხრივ შესრულებული, გესმით? აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ გასაგები.